თბილისსა და ქუთაისში კომპლექსურად ჩატარებული ოპერატიული სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ორგანიზებული ჯგუფის მიერ პროფესიული სპორტული შეჯიბრებების მონაწილეთა მოსყიდვის ფაქტზე რვა პირი დააკავეს. საფეხბურთო კლუბ ესტეუ თბილისის პრეზიდენტი ოთარ შენგელია, საფეხბურთო კლუბ საჩხერის ჩიხურას ყოფილი სელექციონერი და ყოფილი ფეხბურთელი დავით გენძეხაძე, ამიერკავკასიაში აზიური ტოტალიზატორის IBC ბეთის წარმომადგენელი, ასევე საფეხბურთო კლუბ ხარაგაულის ჩხერიმელას ორი მოქმედი ფეხბურთელი, საფეხბურთო კლუბ ქუთაისის ტორპედოს ერთი ფეხბურთელი და ორი პირი, რომლებიც მოსყიდვაში მონაწილეობდნენ. გამოძიებამ დაადგინა, რომ დაკავებული პირები 10000 ლარიდან 20000 ლარამდე თანხის სანაცვლოდ წინასწარ ურიგდებოდნენ საქართველოს ეროვნულ საფეხბურთო ჩემპიონატში მონაწილე სხვადასხვა გუნდის წარმომადგენლებს კონკრეტული საფეხბურთო მატჩების სასურველი შედეგის დასრულებისათვის. შემდეგ წინასწარ მიღებული ინფორმაციის საფუძველზე ონლაინ ტოტალიზატორებში შესაბამის ფსონებს ათავსებდნენ და მოგებულ თანხას ერთმანეთში ინაწილებდნენ. გამოძიება ორგანიზებული ჯგუფის მიერ პროფესიული სპორტული შეჯიბრების მონაწილის ან ორგანიზაციის მოსყიდვის ფაქტზე მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 203 მუხლის მესამე ნაწილით, რაც სასჯელის სახით 4-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. მადლობთ.